მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ფსიქოლოგიის კაბინეტი, მე კი მისი წამყვანი ფსიქოლოგი ნინო თოფურია გახლავთ. შეგახსენებთ, რომ ჩვენი წინა გადაცემა შეეხებოდა პიგმალიონის ეფექტს. ჩვენ განვიხილეთ პიგმალიონის ეფექტის დეფინიცია, შინაარსი, წარმოშობის მიზეზი და ასევე განვიხილეთ ის, თუ პრაქტიკაში როგორ გამოიყენება პიგმალიონის ეფექტი და რა გავლენა აქვს მასწავლებლის, მშობლის, მოლოდინის ბავშვის მიმართ თვითონ ბავშვის განვითარების პროცესზე. დღევანდელ თემას რაც შეეხება, დღევანდელი ჩვენი თემა იქნება სოციალიზაცია. რა თქმა უნდა, ეს ტერმინი ბევრს გაგიგიათ, თუმცა დღეს უფრო, ესე ვთქვათ, სიღრმისეულად გავიგებთ, რა არის სოციალიზაცია, მისი პროცესი როგორ მიმდინარეობს, რა ხანგრძლივობისაა და რა გავლენა აქვს, რა მნიშვნელობა აქვს მას ჩვენს ცხოვრებაზე და როგორი ზეგავლენის მოხდენა შეუძლია პიროვნულ განვითარებაზე. მაშასე დავიწყოთ. თავდაპირველად მინდა შემოგთავაზოთ სოციალიზაციის დეფინიცია და ძალიან მარტივი გასაგები ენით რო ავხსნათ. სოციალიზაცია ეს არის პროცესი, რომლის განმავლობაში ადამიანი ითვისებს, სწავლობს, მისთვის შესაფერის როლებს, ამ როლებისთვის შესაბამის თვითონ გამოცდილებებს და ასევე გარკვეულ სოციალურ განწყობებს. ერთი სიტყვით რომ შევაჯამოთ, ესე ვთქვათ, ადამიანი სწავლობს, როგორ იცხოვრობს საზოგადოებაში სხვა ადამიანებთან ერთად. როგორ მოერგოს გარკვეულ სოციალურ ნორმებს, როგორ გაამართლოს სოციალური მოლოდინები და სხვა მსგავსი მოვლენები, ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია და ეს პროცესი არ არის სამმხრივი, ეს არის ორმხრივი პროცესი. ადამიანები ერთმანეთზე ორმხრივ გავლენას ახდენენ და საზოგადოებაც როგორც ადამიანზე ახდენს გავლენას, ასევე ადამიანი თვითონ საზოგადოების ფორმირებაზეც დიდ ზეგავლენას ახდენს. თვითონ პროცესს რაც შეეხება სოციალიზაციის პროცესი არის უწყვეტი. მთელი სიცოცხლის განმავლობაში მიმდინარეობს, ვინაიდან მოგახსენებათ, რომ ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ბევრი როლი არსებობს. შესაბამისად, ამ როლების ათვისება ჩვენ გვიწევს. მაგალითად, ცხოვრებისეული მაგალითი რომ მოვიყვანოთ, რაში ვლინდება სოციალიზაცია, ეს არის თუნდაც სამხედრო პირები. ძალიან კარგად სამხედრო პირებთან ჩანს სწორედ სოციალიზაციის პროცესის მაგალითი და როგორ ხდება ეს? სოციალური გარკვეული არსებობს გარკვეული ნორმები, როლები, რომლებიც სამხედრო პირმა, მაგალითად ჯარისკაცმა უნდა შეასრულოს. ეს საკმაოდ მკაცრი სოციალური ნორმები და წესებია, რომლებსაც მათ არ უნდა გადაუხვიონ და ამ წესების, ამ პროცესის გავლის შემდეგ, ანუ როდესაც სოციალიზაციის პროცესი სრულდება, ადამიანი ხდება ჯარისკაცი, ანუ ირგებს ჯარისკაცის როლს. სწორედ ეს არის ძალიან პრინციპში თვალსაჩინო მაგალითი იმისი, თუ როგორ ვლინდება ცხოვრებაში სოციალიზაციის პროცესი. რა თქმა უნდა, სამხედრო პირების მაგალითი ბევრად უფრო მკაცრია და რეალურად ჩვეულებრივ მოქალაქეებს, სამოქალაქო ადამიანებს, ესე ვთქვათ, არ უწევთ მსგავსი მკაცრი სოციალური ნორმების დაცვა, როგორც ვთქვათ, უწევს სამხედრო პირს. ვინაიდან სამხედრო პირებთან არის მოგახსენებთ, რომ ძალიან ბევრი შეზღუდვა, გარკვეული სახის შეიძლება დამამცირებელი მიმართვები, იმისთვის რომ პროცესის დასრულების შემდგომ ჯარისკაცმა ისწავლოს, ესე ვთქვათ, მდგომი პირების უფრო მეტი პატივისცემა, ჩაჯდეს გარკვეულ ნორმებში, ცოტა შეიზღუდოს, ესე ვთქვათ, თავისუფალი ნება და გახდეს მეტად ორგანიზებული. ამისთვის არის საჭირო სწორედ ეს სიმკაცრე და შეზღუდვები. რაც შეეხება სამოქალაქო როლებს, ესე ვთქვათ, სამოქალაქო როლები შეიძლება იყოს მასწავლებლის როლი, სტუდენტის როლი. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ ლექციაზე არ უნდა ვიხმაუროთ, ჩვენ ვიცით, რომ უნდა ვიაქტიუროთ, უნდა ვისხდეთ შესაბამისად. თავიდან, როდესაც ჩვენ მიბადებით, არ ვიცით, რომელი როლი, როგორ უნდა მოვირგოთ. სწორედ ამიტომ სოციალიზაციის პროცესი გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ გავხდეთ ბევრად უფრო სოციალურები, ვისწავლოთ ერთმანეთთან ურთიერთობა. და რეალურად ეს ორმხრივი კავშირია. ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობისას ვსწავლობთ სოციალიზაციას და თვითონ სოციალიზაციის პროცესში ასევე ვსწავლობთ ერთმანეთთან ურთიერთობას. მოგახსენებთ, რომ ადამიანებთან ინტერაქციის გარეშე სოციალიზაციის პროცესი ვერ განხორციელდება. ვინაიდან თუ ადამიანს იზოლაციაში მოვაქცევთ და მას არ ექნება კონტაქტი სხვა ადამიანებთან, ეს გამოიწვევს იმას, რომ ეს ადამიანი ვერ აითვისებს ვერანაირ როლს. მას არ ექნება ადეკვატური თვითშეფასება, საკუთარი თავის შესახებ ცოდნა. ამიტომ რეალურად სოციალიზაციის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია
ხალხთან ურთიერთობა, საზოგადოებასთან კონტაქტი, სოციუმის წევრობა და ამ წევრობის შეგრძნება. ვინაიდან ზუსტად, როდესაც ჩვენ ხვდებით გარკვეულ სოციალურ ჯგუფებში, სწორედ ამ სოციალური ჯგუფები გვასწავლიან, როგორ უნდა მოვიქცეთ იქ ყოფნის პროცესში. სადაც არ უნდა წახვიდეთ ყველგან დაგხვდებათ უკვე იმ კონკრეტული ჯგუფისთვის, იმ კონკრეტული სიტუაციისთვის დამახასიათებელი რაღაც გარკვეული წესები, ნორმები, მოლოდინები. შემთხვევაში თუ თქვენ ამ ნორმებს ვერ დააკმაყოფილებთ, გამოდის რომ კონკრეტულად იმ ჯგუფში ადაპტაციას ვერ გაივლით, ვერ იქნებით იმ კონკრეტული ჯგუფის წევრი. ამიტომ სოციალიზაციის პროცესი რეალურად არის ყოველდღიური ცხოვრების შემადგენელი ნაწილი და ის არის უწყვეტი. ჩვენ რეალურად, როდესაც ვიბადებით, უკვე სტატუსი გვაქვს მკაცრი, ზოგჯერ არის ლოიალური, მაგალითად, ბავშვი მიდის სკოლაში და მას უწევს, რომ თქვა 45 წუთის განმავლობაში ის მერხთან იჯდეს წყნარად, არ წამოდგეს გაკვეთილის მსვლელობის დროს და ყურადღებით კონცენტრირებულად უსმინოს მასწავლებელს. მას ადრე არ ქონია ეს გამოცდილება, თავიდან სწორედ ამიტომ, რადგან ეს გამოცდილება არ აქვთ ხოლმე ბავშვებს, ძირითადად უჭირთ შეგუება სკოლის სიტუაციასთან, რადგან ისინი აქტიურად მიმოსვლას არიან მიჩვეულები არიან, რომ ნებისმიერ მომენტში გააკეთონ ის, რაც მათ მოეხოშებათ, ესე ვთქვათ, მაგრამ სკოლა ბავშვებს ზღუდავს. და სწორედ ესე ბავშვი ნელ-ნელა სწავლობს, რომ ყველაფერი ისე არ არის, როგორც მე მსურს და მე თუ მინდა ვიყო მოსწავლე, მე უნდა შევასრულო მოსწავლისთვის დადგენილი წესები. ამის შემდგომ ვითარდება, ვთქვათ, ადამიანი ხდება მეგობარი. მეგობარიც გარკვეული როლია, რა თქმა უნდა, ადამიანის შემადგენელი და თუ ჩვენ თავიდან არ ვიცით, მაგალითად, როგორ ვიყოთ კარგი მეგობრები, ადამიანთან ურთიერთობის პროცესში ჩვენ ვსწავლობთ, როგორი უნდა იყოს კარგი მეგობარი და როგორი არ უნდა იყოს მეგობარი. ამაზეც გარკვეული წესების სქემები გვიყალიბდება და გარკვეული გამოცდილებების ხარჯზე, ესე ვთქვათ, ჩვენ უკვე ვხვდებით, როგორი უნდა იყოს მეგობარი, როგორი უნდა იყოს მოსწავლე, როგორი უნდა იყოს სტუდენტი. ადამიანის ცხოვრებაში უამრავი როლის მორგება უწევს და ეს როლები არის თუნდაც რა. აი რაც უკვე ჩვენ ჩამოვთვალეთ, თუნდაც ცოლის, ქმრის როლი, პედაგოგის როლი, ლექტორის როლი, წამყვანის როლი, ყველაფერი არის როლები და ყველა ამ როლს აქვს არაერთნაირი, არამედ განსხვავებული, თავისთვის დამახასიათებელი რაღაც წესები. და ეს წესები ვინაიდან და რადგანაც თავიდან პირველი გამოცდილების დროს ჩვენ არ ვიცით და სქემაში გვაქვს მოცემული, თავიდან ცოტა შიშის მომენტი გვაქვს, ღელავთ, არ ვიცით როგორ მოვიქცეთ, მაგრამ თვითონ აი ამ პროცესში, ესე იგი სოციალიზაციის პროცესში, ჩვენ ვსწავლობთ, როგორ უნდა ვიყოთ შესატყვისები ამ კონკრეტული ნორმებისა და იმ სიტუაციისა, რომელ სიტუაციაშიც ვართ. ამიტომ სოციალიზაციის პროცესის მიმდინარეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი სიტყვით გადამწყვეტი და ამის გარეშე ადამიანი პრინციპში ვერც განვითარდებოდა. განვიხილეთ სოციალიზაციის მნიშვნელობა ადამიანის ცხოვრებაში, ამას კიდევ უფრო კონკრეტულად მივუბრუნდებით მეორე ბლოკში, სავარაუდოდ და იქ ვისაუბრებთ უკვე კონკრეტულ მაგალითზე სოციალიზაციის პროცესში თუ გარკვეული დარღვევები გაჩნდა, როგორ გავლენას ახდენს ეს დარღვევები შემდგომში ადამიანის განვითარებაზე. ვისაუბროთ სხვადასხვა თეორიები არსებობს სოციალიზაციასთან დაკავშირებით, ანუ ადამიანის განვითარების პროცესთან დაკავშირებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რაც უკვე ვახსენეთ, ის რომ ადამიანი რეალურად განიხილება როგორც სხვებთან ურთიერთქმედების პროდუქტი. ესე იგი, ადამიანი ცალკე აღებული რეალურად განყენებულად ყოფი, იზოლირებულად ყოფი, ვერ ფლობს სამყაროს შესახებ ისეთ სრულყოფილ ინფორმაციას, ისეთ სრულყოფილ კოგნიტურ სქემებს, როგორცაც ფლობს ადამიანი, რომელიც ჩართულია უშუალოდ სხვებთან ურთიერთობაში. ადამიანი, რომელიც არის იზოლირებული, არ ფლობს ინფორმაციას არათუ სამყაროს, არამედ საკუთარი თავის შესახებ. ერთი სიტყვით რომ ვთქვათ, მას არ გააჩნია თვითეფექტიანობა, მას არ გააჩნია თვითშეფასება. არ იცის უბრალოდ საკუთარი თავის არსებობა, ვინაიდან ჩვენს თავს აღვიქვამთ სამი კუთხით, ესე ვთქვათ. როგორ მივეკუთვნებით სამყაროს, როგორ ვხედავენ სხვები, ჩვენ კონკრეტულად რომელ თვისებას, რომელ მახასიათებელს, რომელ წარმოდგენას ვთვლით ჩვენს თავზე სწორად და თავად ჩვენ თვითონ რას ვფიქრობთ საკუთარ თავზე. ეს ყველაფერი, ყველა ეს ცოდნა მოდის კონკრეტულად აი იმ სოციალური როლების შეთავსებით, რა როლებსაც ჩვენ ვირგებთ მთელი ცხოვრების განმავლობაში. სწორედ ეს როლები გვეხმარება იმის გაგებაში, თუ მივხვდეთ კონკრეტულად რომელი თვისებები გვახასიათებს, როგორ შთაბეჭდილებას ვახდენთ სხვებს
სახელზე, რა არის ჩვენი ძლიერი და სუსტი მხარეები. ამის გარეშე, სოციალური როლების არსებობის გარეშე, ჩვენ უბრალოდ ეს ყველაფერი არ გვეცოდინებოდა. რაღაც ადამიანი იქნებოდა სტატიკური არსება, რომელიც უბრალოდ ვერ მიხვდებოდა თავის მიზნებს, მისიას, დანიშნულებას და შესაბამისად იქნებოდა გაჩერებული, არ ეცოდინებოდა რა გზით უნდა წავიდეს. ზუსტად ამიტომ, როდესაც სოციალიზაციის პროცესი ხდება წარმატებით, ესე ვთქვათ, წარმატებით ხორციელდება და ადამიანი ძლევს ყველა იმ კრიზისს, ყველა იმ პრობლემას, სირთულეს, რაც ცხოვრების გზაზე ხდება, საბოლოო ჯამში ადამიანი ხდება ინტეგრირებული საზოგადოებაში, ხდება საზოგადოების სრულუფლებიანი წევრი და ამ საზოგადოების კეთილდღეობისთვის მას შეაქვს გარკვეული წვლილი, თავის რესურსებს არ იშურებს. და წინააღმდეგ შემთხვევაში თუ სოციალიზაციის პროცესი წავიდა არასწორად, წავიდა შეფერხებებით, გარკვეული საფრთხეებით და ვერ დაიძლია კრიზისი, ამ შემთხვევაში ჩვენ სახეზე ვიღებთ სხვადასხვა სახის პროდუქტს, ესე ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს მოძალადე ადამიანი, აგრესიული ადამიანი, ან ადამიანი, რომელიც არის ძალიან პასიური, მას არ სურს რაღაც განვითარება და შესაბამისად საზოგადოებაში მისი ადგილი არ არის განსაზღვრული. ძალიან საინტერესოა განვიხილოთ ჯორჯ ჰერბერტ მიდის სტადიები, ადამიანის განვითარების სტადიები და ის განიხილავს კონკრეტულად ბავშვი როგორ იძენს სამყაროს შესახებ ცოდნას. პირველი სტადია, ძალიან საინტერესო სტადია, ეს არის იმიტაცია. ალბათ დააკვირვები ხართ ბავშვები როგორ იმიტირებენ დიდების ქცევებს და როგორ ცდილობენ ეს ქცევები ან თამაშებში გადმოიტანონ, ან თვითონ იმიტირება გავუკეთონ ამ ქცევებს. მაგალითად, როდესაც ბავშვი ხედავს როგორ იქცევა მშობელი, თუ მშობელი ხელს უტყამს, თქვათ, შინაურ ცხოველს. ბავშვი აუცილებლად იმიტაციას გააკეთებს და თავის სათამაშოზე გადაიტანს აუცილებლად იმ ქცევას, რა ქცევაც დაუნახა მშობელს. ან დაუნახა მასწავლებელს. იმიტაციით ბავშვი ცდილობს ზუსტად იმ კოგნიტური სქემის შევსებას, რომელიც დაბადების დროს არის ცარიელი. ესე ვთქვათ, მან არ იცის კონკრეტულად ვთქვათ, როგორ მოიქცეს, ამიტომ უყურებს, აკვირდება მშობელს, აკვირდება მასზე დიდ ადამიანს, ავტორიტეტს მისთვის და სწორედ ამ ავტორიტეტის ქცევებისგან, ამ ქცევების იმიტაციით, გამეორებით ცდილობს, რომ რაღაც სამყაროს მოერგოს, სამყაროს შესახებ ცოდნა მიიღოს. შემდგომი სტადია, უკვე იმიტაციის შემდგომ, უშუალოდ თამაშის სტადიაა. ბავშვი ინდივიდუალურად თამაშობს და ცდილობს აქტივობებით, უშუალო ქცევებით განახორციელოს ის ქცევები და ის მოვლენები, რასაც ვთქვათ, სხვაზე აკვირდება. მაგალითად, ხშირი არის ბავშვებში ექიმობანა, მასწავლებლობანა, მშობლობანა, დედობა, მამობა. მსგავსი თამაშებით ბავშვი ცდილობს ზუსტად ესე ვთქვათ, გარკვეული რეპეტიცია გაიაროს იმ სოციალური როლის ათვისებისა, რასაც შემდგომ რეალურად აითვისებს. ის შემდგომ შეიძლება რეალურად გახდეს მასწავლებელი, ამიტომ თავიდანვე თამაშით ცდილობს რეალურ სოციალურ როლს მოერგოს, ესე ვთქვათ. ამიტომ თამაშის ფენომენი, ამიტომ არის ზუსტად მნიშვნელოვანი ბავშვებისთვის, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ზუსტად ეს თამაშის ფენომენი ეხმარება ბავშვს შემდგომში იყოს უფრო მეტად სოციალური ნორმებისკენ მორგებული. და ამ თამაშის გარეშე სხვათა შორის ბევრი კვლევა, ბევრი ექსპერიმენტია ჩატარებული, დაკვირვებაა ჩატარებული იმაზე, რომ იზოლირებული ბავშვი, რომელიც მოკლებულია თამაშს, სერიოზულ პრობლემას უქმნის ეს ბავშვი, სერიოზულ დეფიციტს უქმნის. ვინაიდან ბავშვი ცხოვრებას ხვდება ძალიან მომზადებელი. და თამაშის პროცესი რეალურად იმაში ეხმარება ბავშვს, რომ დაინახოს თავისი ადგილი, თავისი როლები უფრო უკეთესად და ესე ვთქვათ, როდესაც საჭიროება დადგება იმისი, რომ ამ ბავშვმა ეს როლები რეალურად აითვისოს, ბევრად უფრო მარტივად აითვისებს, ვიდრე იმ შემთხვევაში, თუ ვთქვათ, მოკლებული იქნებოდა თამაშის სტადიას. და შემდგომი სტადია, რაც მინდა განვიხილო, ეს არის კოლექტიური თამაში. იმის შემდგომ, რაც უკვე ბავშვი მიმართავს იმიტაციას, მიმართავს ინდივიდუალურ თამაშს, გარკვეულ წარმოდგენას შეიქმნის დიდების სამყაროს შესახებ, ბოლოს უკვე ის თამაშობს კოლექტიურ თამაშებს. ის სწავლობს, როგორ იყოს ჯგუფის წევრი, როგორ აითვისოს ჯგუფის წევრები, ვინაიდან კოლექტიურ თამაშებში ძირითადად არსებობს გარკვეული წესები და ეს წესები თუ არ დაიცვა ჯგუფის წევრმა, ის ვერ იქნება ჯგუფის წევრი და შესაბამისად ვერ ჩაერთვება იმ პროცესში, რა პროცესშიც ჩართულია მთლიანი ჯგუფი. ამიტომ ბავშვი ზუსტად ამ კოლექტიური თამაშების დახმარებით სწავლობს იმას, როგორ მოიქცეს საზოგადოებაში და ესეც არის გარკვეული მაკეტი იმისა, თუ შემდგომში ის სოციუმში, ესე ვთქვათ, როგორ მოიქცევა, როგორ ნორმებს აითვისებს და რამდენად შეძლებს ამ წესების რეალურად შესრულებას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია მიდის ეს სტადიები, რომელიც რეალურად დიდ გავლენას ახდენს შემდგომში ადამიანის ზრდასრულ განვითარებაზე, ესე ვთქვათ. ეს იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკი და ჩვენ ცოტა ხანში რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.
ჩვენ კვლავ ეთერში ვართ და პირველ ბლოკში შეგახსენებთ, რომ ვისაუბროთ სოციალიზაციის პროცესზე, მიმდინარეობაზე და მის მნიშვნელობაზე ადამიანის განვითარებაში. ასევე მიმოვიხილეთ ჰერბერტ მიდის გარკვეული სტადიები ბავშვის განვითარების და ეხლა რაზეც მინდა გესაუბროთ მეორე ბლოკში, ეს არის ის თუ სოციალიზაციის პროცესი როგორ განსხვავდება ზრდასრულებსა და ბავშვებში. ბავშვებთან სოციალიზაციის პროცესი, როგორც უკვე წინა ბლოკში აღვნიშნეთ, ბევრად უფრო, ესე ვთქვათ, შედარებით მარტივად მიმდინარეობს. იმ კუთხით, რომ ბავშვი უბრალოდ უყურებს სხვას, იმეორებს მის ქცევას და ბავშვს აქვს გარკვეული წინასწარ გაწერილი წესები. იმიტომ რომ მას ყავს ეტალონები, მშობლები, მასწავლებლები, ესე ვთქვათ, ბევრი ადამიანი, ბევრი ჯგუფი, ვისაც შეუძლია მიბაძოს, გადმოიტანოს მათი ქცევები და ასე დაისწავლოს, ესე ვთქვათ, ესე თუ ის სოციალური როლის მნიშვნელობა. მაგრამ ზრდასრულობის შემთხვევაში ცოტა რთულდება, ესე ვთქვათ, სიტუაცია გამომდინარე იქიდან, რომ ზრდასრული ადამიანის ცხოვრებაში ბევრად მეტი და ბევრად რთული კრიზისებია დასაძლევი, ვიდრე ვთქვათ, ბავშვობის პერიოდში. კერძოდ ეს რა შეეხება, თუნდაც ავიღოთ ის, რომ ადამიანი უნდა გავიდეს პენსიაზე, ადამიანი უნდა დაქორწინდეს, უნდა არჩიოს პროფესია. ამიტომ ეს პროცესები რეალურად მთლიან ცხოვრებას ქმნის და ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესის სწორად წარმართვა. ამიტომ ამ აქედან გამომდინარე ზრდასრულის სოციალიზაციის პროცესი ბევრად უფრო რთულია და ბევრად უფრო რთულად დასაძლევია, ესე ვთქვათ, ეს კრიზისები, ვიდრე ბავშვების შემთხვევაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის მაგალითად თუნდაც დაქორწინების შემთხვევაში, როდესაც ერთ-ერთი პარტნიორი უდროდ გარდაიცვლება, ნაადრევად გარდაიცვლება, ესეც გარკვეული კრიზისია, ასევე კრიზისია ისიც, რომ ადამიანს უწევს შეეგუოს, ესე ვთქვათ, პენსიაზე გასვლას და ეს არის სხვა შორის ერთ-ერთი ყველაზე რთული კრიზისი ადამიანისთვის, იმიტომ რომ ადამიანს უჭირს ამის შემდგომ დაინახოს თავისი როლი საზოგადოებაში, ვინაიდან როდესაც მას მომუშავის როლი შორდება, ესე ვთქვათ, ადამიანს უჭირს თავისი ადგილი დაინახოს საზოგადოებაში, რისთვის ვარ და ამიერიდან რა უნდა გავაკეთო. ესეც ძალიან სერიოზული კრიზისია და სწორედ ამიტომ სოციალიზაციის პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია შენარჩუნდეს და გაგრძელდეს სწორედ ზრდასრულობის პერიოდში. სწორედ ზრდასრულობის პერიოდში ხდება ასევე 40 წლიანების კრიზისად წოდებული, ის რომ ადამიანს უწევს რაღაცები გადააფასოს, თქვათ, ღირებულებები, თავისი როლები, მოირგოს უფრო ახალი როლები, თუნდაც ის რომ შეიძლება მაგალითად არ ვიცი სამსახურიდან წასვლა მოუხდეს და უწევს რომ შეეგუოს, ადაპტაცია გაიაროს, ესე ვთქვათ, იმასთან რომ თუ ქონდა მაგალითად ცხოვრების გარკვეული რუტინული წესი, ან როლი, მან ეს რუტინული როლი უნდა შეცვალოს სხვა გარკვეული როლით. და თუ ბავშვი უფრო მარტივად ეგუება გარკვეულ სოციალურ როლებს, ზრდასრულის შემთხვევაში ეს ცოტა სართულო საქმეა, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ზრდასრული უფრო სხვანაირად აცნობიერებს, ესე ვთქვათ, არსებულ რეალობას. მაგალითად, ასევე სოციალიზაცია რითი განსხვავდება ბავშვსა და მოზარდ შორის ეს არის ის, რომ ბავშვისთვის ავტორიტეტი არის მშობელი, ავტორიტეტი არის მასზე დიდი, მასზე ბრძენი ადამიანი და ბავშვს უჭირს რეალობის აღქმა. არ აქვს კრიტიკული აზროვნების უნარი განვითარებული. რაც შეეხება ზრდასრულს, როდესაც ადამიანი იზრდება, ესე ვთქვათ, ის ხდება ნელ-ნელა, რომ ის ხვდება, ესე ვთქვათ, იმას, რომ მშობლები არ არიან ყველაფერში მართლები თურმე ის ავტორიტეტები, რომლებიც მას ურყევად ეგონა, რომ აბსოლუტურად მართლები იყვნენ ყველაფერში და ისინი არ ცდებოდნენ და იყვნენ უნაკლოები, თურმე ეს ესე არ არის. ზრდასრული ადამიანი უკვე იძენს კრიტიკული აზროვნების უნარს და ხდება, რომ ყველაფერი ისე არ ყოფილა, როგორც მას სწავლიდნენ. ის ხდება, ესე ვთქვათ, ბევრად უფრო თავისუფალი, აცნობიერებს თავის თავისუფალ ნებას. მან იცის, რომ ეს წესები, რაც არის დადგენილი, შექმნა ისევ მისმა მსგავსმა ადამიანებმა და ასევე იმასაც აცნობიერებს, რომ ამ წესების შეცვლა, რეფორმირება, მასაც შეუძლია თავისუფლად, რაც რა თქმა უნდა არ გააჩნია ბავშვს. ბავშვი უპირობოდ ემორჩილება ავტორიტეტს და არც უჩნდება იმის, ესე ვთქვათ, პრობლემა არც უჩნდება იმის აზრი, რომ მოდი შევეწინააღმდეგები. ზრდასრულის შემთხვევაში პირიქით ხდება და სწორედ ამიტომ სოციალიზაციის პროცესი ცოტა რთულად, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს იმ კუთხით, რომ ზრდასრული სწავლობს ბევრ ისეთ როლს, უпростоრად ბავშვი თუ სწავლობს გარკვეულ როლებს, ზრდასრული უკვე აცნობიერებს ეს როლები რას ნიშნავს, ამ როლების მიღმა რა იგულისხმება, მე რა საჭირო ვარ კონკრეტულად ამ როლებში და რა სარგებლობა მოაქვს ამ როლებს ან ჩემ ცხოვრებაში, ან საზოგადოების ცხოვრებაში. ამიტომ, ესე ვთქვათ, ბავშვი უფრო, როგორ ვთქვათ,
ბავშვი უფრო მეტად იმიტირებულად, მიბაძვით აკეთებს, ავტომატიზებულად აკეთებს სოციალიზაციის პროცესს, ავტომატიზებულად მიყვება, ხოლო დასრულის შემთხვევაში სოციალიზაციის პროცესი არის გაცნობიერებული. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება ბავშვსა და მოზარდს შორის, ესე ვთქვათ. საინტერესოა, როგორც ვახსენეთ ის, რომ ბავშვი რეალურად მიბაძვით, დაკვირვებით სწავლობს, აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულად რას აკვირდება, რა არის მისი მიბაძვის დაკვირვების ობიექტი. ვინაიდან და რადგანაც დაკვირვების ობიექტი ბავშვის შემთხვევაში უმეტესად არის მშობლები, უმეტესად არის მასწავლებელი, მეგობრები, ძალიან მნიშვნელოვანია ის, თუ კონკრეტულად მისი მშობლები თავად როგორ არიან საკუთარ თავთან, ესე იგი, თავად როგორ იქცევიან, როგორია თვითონ მასწავლებლების, მშობლის, მეგობრების ქცევა, როგორია მათი მორალი. ვინაიდან ეს პირდაპირ მოქმედებს იმაზე, თუ ბავშვის მორალი, ქცევები და შეხედულებების სამყაროს შესახებ როგორი იქნება. თუ მაგალითად ბავშვი მოხვდება წრეში, არც კრიმინალურ წრეში მაგალითად, ეს ბავშვი აუცილებლად იმ პროცესში, როდესაც მან არ იცის საკუთარი თავის შესახებ ინფორმაცია, არ აქვს საკუთარი თავის შესახებ ცოდნა, გამოიწვევს იმას, რომ ბავშვი კრიმინალური სამყაროსკენ იქნება მიდრეკილი, ესე ვთქვათ. და პირიქით, თუ ბავშვი მაგალითად ძალიან კარგ საზოგადოებაში მოხვდება, კარგ სამეგობრო წრეში მოხვდება, სადაც ადამიანები არიან კეთილები, გახსნილები, მეგობრულები, მასში აუცილებლად ჩამოყალიბდება მეგობრულობის კონსტრუქტი და ბევრად უფრო სოციალური ადამიანი იქნება შემდგომში. ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, ჩამოთვლილები სოციალიზაციის პროცესში მოხსენიებულია როგორც სოციალიზაციის აგენტები. სოციალიზაციის აგენტები არიან ოჯახი, შემდგომ უკვე მასწავლებლები, სამეგობრო წრე, სადაც შედის ახლობლები, ნათესავები, გარემო, რომელშიც ბავშვი არის და ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეხლა უკვე დაემატა, ესე ვთქვათ, მეხუთე აგენტად მედია და მედიაში შედის, რა თქმა უნდა, ის კომპიუტერული თამაშები, საიტები, ფილმები, თუნდაც ტელევიზიიდან გადმოცემული ინფორმაციები, რასაც ბავშვები აღიქვამენ. დღეობით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გავლენა აქვს ბავშვებზე, უფრო მე ვიტყოდი მედიის კუთხით, იმიტომ რომ რეალურად ბავშვი ატარებს დროს ოჯახში, მაგრამ მაინც უმეტესად ჩამძვრალია კომპიუტერში. შესაბამისად, გავლენა მშობელზე მეტად ზოგჯერ შეიძლება მედიას უფრო ჰქონდეს დღევანდელ ბავშვებზე, ვიდრე ვთქვათ სხვა სიტუაციაში, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია ის თვითონ მშობელი, ან დღეს კონკრეტულად სოციალიზაციის ერთ აგენტზე მინდა გამამახვილო ყურადღება და ეს არის მშობლის როლი, ესე ვთქვათ, ბავშვზე, რა როლი აქვს მშობელს ბავშვის განვითარებაში. იმიტომ რომ რეალურად თუ ბავშვი ოჯახში სწორ სოციალიზაციას გადის, ესე ვთქვათ, მას მყარი ფუნდამენტი აქვს იმისთვის, რომ შემდგომ უკვე ძლიერი, სწორი, ადეკვატური პიროვნება ჩამოყალიბდეს და ნებისმიერი სოციალური როლი, რასაც ვთქვათ, საზოგადოება წაუყენებს მას, ადეკვატურად, ადაპტაციურად მიიღოს ჩვეულებრივ და წარმატებულად განახორციელოს სოციალიზაციის პროცესი. მშობლის როლი არის გადამწყვეტი, ვინაიდან ბავშვი რადგან იმიტაციით სწავლობს და თუ ბავშვი უყურებს მაგალითად 24 საათის განმავლობაში თავისი მშობელი, როგორ ვთქვათ, ბილწს სიტყვაობს, როგორი აგრესიულია სხვების მიმართ, როგორ ეზიზღება ყველა, მაგალითად აგრესიულ ქცევებს გამოხატავს, ან თვითდესტრუქციული ქცევები აქვს, ბავშვი აუცილებლად სწავლობს რას? ის უყურებს მშობელს, ავტორიტეტს, ეტალონს და ფიქრობს, ესე იგი, ეს არის ნორმალური ქცევა, ეს არის ნორმა და მეც ესე უნდა მოვიქცე. ვინაიდან ბავშვი რადგან არ ხედავს სხვა ნორმალურ მოდელებს, ნიმუშებს, მისთვის ნორმალური ხდება ის ნიმუში, რაც მის ცხვირწინ არის, ესე ვთქვათ. და თუ მშობელი რეალურად არის საკუთარ თავში დაურწმუნებელი, დაბალი თვითშეფასების მქონე, ან თუ მაგალითად მშობელს არ სურდა კონკრეტული ბავშვის გაჩენა და ბავშვი მაინც გაჩნდა, თუ მას აქვს ეკონომიკური სიდუხჭირე და ამას ბავშვს აბრალებს გარკვეული დოზით, ეს აუცილებლად აისახება იმაზე, თუ მას როგორი დამოკიდებულება ექნება ბავშვთან. ამიტომ, როდესაც მშობელი, ესე ვთქვათ, აგრესიულად ზიზღით ექცევა შვილს, ეს გამოწვეულია მისი დაბალი თვითშეფასებით და ასევე ეს ძალიან ცუდად მოქმედებს ბავშვზე, ვინაიდან ესეთი ბავშვი იშვიათად რომ თავად მაღალი თვითშეფასების მქონე წარმატებული ადამიანი გაიზარდოს, იმიტომ რომ მას უქვეითდება თვითონაც თვითშეფასება, ამიტომ ხაზის გასმა მინდა იმაზე, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს თავად მშობლის თვითრეალიზებას, თვითრეალიზაციის პროცესს,
ბავშვის განვითარებაზე. მშობელი, რომელიც არის მაღალი თვითშეფასების მქონე, იცის რა უნდა ცხოვრებაში და თვითონ გავლილი აქვს ეს სოციალიზაციის პროცესი ადეკვატურად და წარმატებულად, აუცილებლად ეს არის იმის წინაპირობა, რომ ბავშვს ექნება მყარი ფუნდამენტი საიმისოდ, რომ სოციალური ნორმები, როლები, წესები ადეკვატურად აითვისოს, მარტივად აითვისოს და ბევრად უფრო სწორად წაიყვანოს, ესე ვთქვათ, თავის ცხოვრების გზა და არ გადაუხვიოს გარკვეული საფრთხეებისკენ. ამიტომ ის თუ მშობელი თვითონ თავის თავთან როგორ დამოკიდებულებაშია, პირდაპირ კავშირშია იმასთან, ბავშვი როგორ განვითარდება. ის ჩვენ ბავშვს რა სიტყვებს ვეუბნებით, ნაკლებ მნიშვნელოვანია და უფრო მნიშვნელოვანია, როგორ ქცევებს ვანახებთ მას. მშობელი, რომელიც არის წარმატებული, ორიენტირებული პიროვნულ ზრდაზე, აინტერესებს უფრო მეტი და მაგალითად მხოლოდ არ არის მიკედლებული ერთ სოციალურ როლს, როგორც არის თუნდაც დიასახლისის როლი, ან თუნდაც მამების შემთხვევაში მარტო კარიერაზე არის გადართული და კონკრეტულად თავს ხედავს როგორც უფროს, ან კონკრეტულად როგორც თანამშრომელს და მხოლოდ ამ როლზეა მიჯაჭვული, ბავშვიც აქედან გამომდინარე შეიძლება იგივენაირად იმეორებდეს მშობლის ქცევებს, რასაც უყურებს და აკორდება. და ბავშვიც რეალურად იყოს, თქვათ, ნაკლებ სოციალური, მაგრამ უფრო მეტად პერფექციონისტი, სამუშაოსკენ მიდრეკილი, როგორც ეძახიან, ტრუდაგოლიკი იყოს, ესე ვთქვათ. და ამას სწორედ ის იწვევს, რომ ბავშვი უყურებს მშობელს და მშობლიდან იმიტირებას აკეთებს იმ ქცევების და შეხედულებების, რასაც ხედავს მშობელზე. ამიტომ ის თუ მშობელი რამდენად არის თვითრეალიზებული თვითონ, ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, ბავშვი იქნება თუ არა თვითრეალიზებული. ამიტომ მშობლებს რეალურად ვურჩევდი, რომ მიუხედავად იმისა, რა როლიც არ უნდა აითვისოთ, იქნება ეს დედის როლი, მამის როლი, ცოლის როლი თუ ქმრის როლი, აუცილებლად საჭიროა მიეკედლება, ესე ვთქვათ, ეს გამოიწვევს იმას, რომ სხვა სოციალური როლები მას ყურადღების მიღმა დარჩება, მაშინ როცა სოციალიზაციის პროცესისთვის ბევრი როლის ათვისება საჭირო ადამიანისთვის და მხოლოდ ერთი როლი კონკრეტულად რაღაც სტაგნაციას განაცდევინებს ადამიანს. ამიტომ ის რომ ადამიანი იყოს დინამიური, ადამიანი იყოს სულ ესე ვთქვათ მუდმივი სწრაფვა ქონდეს, ესე ვთქვათ, განვითარებისთვის საჭიროა ზუსტად ის, რომ ბევრი როლი ავითვისოთ და ავითვისოთ ადეკვატური როლები. ამ სიტუაციაში მე ვახსენებდი აუცილებლად მშობლის მიერ გატარებულ დროზე ბავშვთან. ის თუ ბავშვთან რა დროს ატარებთ არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ბავშვმა ჩათვალოს, მე ვარ სასურველი ადამიანი თუ არ ვარ. თუ მშობელი ჩემთან არ ატარებს დროს და მშობელს არ ვიცი ეზარება დრო არ აქვს, მე მიჩნდება განცდა და მე მიჩნდება სქემა იმისა, რომ მე არ ვარ საკმარისად კარგი იმისთვის, რომ ყურადღება მომაქციონ. და შემდგომში უკვე სხვებთან ურთიერთობაში ეს ძალიან შემიშლის ხელს. იმიტომ რომ მე ჩავთვლი, რომ რაღაც გარკვეული აკრობატული ილეთები უნდა ვატარო იმისთვის, რომ მე ყურადღება მივიქციო და ისე ჩვეულებრივად, ანუ თუ ვიქნები ბუნებრივი ჩემი თავი, მე ყურადღებას ვერ მივიქცევ, იმიტომ რომ თავის დროზე მშობლები არ მაქცევდნენ ყურადღებას. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის, თუ კონკრეტულად რა აქტივობებით ხართ დაკავებული საკუთარ შვილთან. მხოლოდ ის, რომ ერთ ოთახში ისხდეთ ჩუმად და თქვენ საქმეს აკეთებდით ბავშვი თავის საქმეს, ესე რა თქმა უნდა არაფერი არ გამოვა და გავლენად მშობლის იქნება ძალიან ცოტა ბავშვზე, მცირე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მშობელი ეთამაშებოდეს და ეკონტაქტებოდეს შვილს. ეს კონტაქტი უნდა იყოს სწორი. მშობელი უნდა დაინტერესდეს, ესე ვთქვათ, იმითი, თუ ბავშვი მთელი დღის განმავლობაში რას აკეთებდა, რას გრძნობს, რას განიცდის. როდესაც მშობელი ინტერესდება საკუთარი შვილის მიღწევებით, მთელი დღის ამბებით, დაბეჭდილებებით, ეს იწვევს იმას, რომ მშობელსა და შვილს შორის ესე ვთქვათ, მყარდება ძალიან მეგობრული, სწორი ურთიერთობა, თანასწორი ურთიერთობა და ბავშვს აქვს იმის აღქმა, რომ მე შემიძლია ვიყო თანასწორი და სრულუფლებიანი წევრი საზოგადოების და ავითვისო ის სოციალური როლები, რაც არსებობს. დასასრულისთვის მინდოდა აუცილებლად მეხსენებინა რესოციალიზაციის პროცესი. და არ უნდა ჩავთვალოთ ის, რომ სოციალიზაციის პროცესი არის, ესე ვთქვათ, ესეთი სტაგნაცირებული, ესე ვთქვათ, გაყინული და არ შეიძლება ვთქვათ, რა სოციალური ნორმებიც და წესებიც ავითვისეთ ამ წესების შეცვლა. არამც და არამც ზრდასრულ ადამიანს შეუძლია განიცადოს რესოციალიზაცია. გარკვეული სოციალური ნორმები თუ ჩვენ ან არასწორად შევითვისეთ და ავითვისეთ, ან ჩვენს მორალთან ეს მოდის შეუსაბამობაში. ჩვენ შეგვიძლია გადავაფასოთ ეს წესები და პირიქით მას ესე ვთქვათ ჩვენი ინდივიდუალური წესებიც მივუმატოთ. ამიტომ ზრდასრულ ადამიანს ბავშვისგან განსხვავებით შეუძლია რესოციალიზაცია. ამიტომ ის თუ როგორ გაივლის ესე ვთქვათ ადამიანის სოციალიზაციის პროცესს თავიდან ბოლომდე
განსაზღვრავს იმას, ეს ადამიანი შემდგომში როგორ აითვისებს გარკვეულ სოციალურ როლებს და საზოგადოების წევრად რამდენად აღიქვამს თავს. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან და გვიყურებდით და წარმატებებს გისურვებთ კარგად.